მომწამლელი საკვები მაღაზია თქსელ ნიკორაში გუშინ სურსათის ეროვნულმა სააგენტომ ნიკორას მზაკერძების საწარმოო პროცესში შეაჩერა. მისი 8 ადამიანის ინტოქსიკაცია, რომლებსაც სალმონელოზი დაუდასტურდათ. Ირკვევა, რომ ინტოქსიკაცია ნიკორაში შეძენილმა მზა პროდუქტმა გამოიწვია. დაზარალებულები დეტალურად ყვებიან თავარ არხთან მომხდარის შესახებ ნიკორას ადმინისტრაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში კი ნათქვამია, რომ სუპერმარკეტთა ქსელმა ფაქტის შემდეგ მომწამლელი პროდუქტი წარმოებიდან ამოიღო. Ჩვენი ჟურნალისტი ჟანა აკოფაშვილი გვიამბობს უფრო მეც მომხდარის შესახებ. ჟანა, დავიწყოთ დაზარალებულების ჯანმრთელობის მდგომარეობით და ასევე რა განცხადებები კეთდება სურსათის ეროვნულ სააგენტოსა და რას პასუხობს ნიკორა მათ. Tehnația sursate seronul masa agentom Nicoras Mzakerdzebis sa canmo procesi uca și acera sa agentom gadat poteleba mașem de kmigo rat snobili gahtarom Nicoras Xelshi și edzenili horse producte bit rva adamier ma intoxicația migo epidemiologiului culevi ta dastur darom mokala ke ma mires Nicoras magaziata Xelshi și edzenili kievuri kotlete riscamut smat infecția salmonelozi da udastur dat chuan vesa obret tazarale buleb sertert tazarale bus romelic ინტოქსიკაციით მეუღლესთან ერთად აღმოჩნდა კლინიკაში, როგორც ირკვევა ოჯახმა 15 აგვისტოს ვარკეთილში, კონკრეტულად კი ხომლელის ქუჩაზე მდებარე ნიკორას მაღაზიათა ქსელში შეიძინა ხორს პროდუქტები და მათ რამდენიმე საათში შეექმნათ ჯანმრთელობის პრობლემა. ოჯახი დაახლოებით ერთი კვირის განმავლობაში გადიოდა კლინიკაში შესაბამის მკურნალობას. ამ დროისთვის მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის სტაბილური და ისინი უკვე ბინაზე აგრძელებენ მკურნალობას, თუმცა დაზარალებულები ერთხმად ამბობენ, რომ ახლა ისინი აპირებენ Nicoras, compania Nicoras din Neamdă, că s-a mărtlă privit, da, vă dai țoar. 15 აგვისტოს შუა დღეს შევიძინე ნიკორაში ქათმის მოხარშული ერთი ნაჭერი, ქათმის სალათი და ორი კატლეტი, ორი ცალი მე და ჩემი მეუღლისთვის. მივირთვით, სადღაც შუა დღეს 4 საათი იქნებოდა და რამდენიმე საათში დაგვეწყო ძლიერი მუცლის ტკივილი, ფაღარათი, დიარეა. საღამოს ესე 12 საათამდე დაახლოებით ვითვინე ძლიერი ტკივილები, შემდეგ გამოუძახეთ უკვე სასწრაფო დახმარებას, გადაგვიყვანე საავადმყოფოში, შემდეგ დაგვიდასტურდა სალმონელა ბაქტერია და დამიკავშირდნენ ჯანდაცვის სამინისტროდან, დამიკავშირდნენ სურსათის ეროვნული სააგენტოდან, გადავეცი ყველა ინფორმაცია. მათი შემოწმებით აღმოჩნდა იგივე კიევურ კატლეტში სალმონელა ბაქტერია, რაც ადასტურებს, რომ ნამდვილად მათი კატლეტით მოვიწამლეთ ჩვენ და არა მხოლოდ ჩვენ. Კიდევ ჩვენს გარდა არის სხვა დაზარალებული ადამიანები და მე ვფიქრობ, რომ ეს მხოლოდ მათთვის გამოწერილი ჯარიმა და ის, რომ ხორცი განადგურდა, არ არის საკმარისი. აუცილებლად უნდა მოეთხოვოს პასუხი ჩვენ დაზარალებული ხალხის მხრიდან და მე აუცილებლად ვაპირებ, რომ მათ წინააღმდეგ საქმე აღუძრა. Informația მოქალაქეების ინტოქსიკაციის შესახებ სურსათის ეროვნულმა სააგენტომ გაავრცელა. Სწორედ მათ მიიღეს შეტყობინება ნიკორას სუპერმარკეტების ქსელში შეძენილი ხორს პროდუქტების, ასე რომ ვთქვათ, იმის შესახებ, რომ მოქალაქეები მოიწამნენ ამ საკვებით. რაც შეეხება მაღაზიათა ქსელ ნიკორას პოზიციას, მაღაზიათა ქსელი ადასტურებს ამ ფაქტს, რომ ნამდვილად დაფიქსირდა ადამიანების ინტოქსიკაცია, თუმცა თავად ნიკორა გაურბის პასუხისმგებლობას და სრულ პასუხისმგებლობას მგებლობას მომარაგებელს აკისრებს. სურსათის ეროვნული სააგენტო იყო, ყველაფერი შემოწმდა, მოხსნილია ის პროდუქციაც და მიღებულია ზომები და დანარჩენს გაგარკვევენ ოფისში. Კი ბატონო, თქვენ არ ქონდათ ინფორმაცია, რომ ეს საკვები პროდუქტი იყო და უფრო მავნებელი ადამიანებისთვის? მანამდე როგორ გვექნებოდა? ვადიანი იყო, ანუ ვადიანი. ვადიანი იყო, რა თქმა უნდა, ვადიანი. იმაში რა გახდა ამის? არ ვიცი, ეგ დანარჩენი უნებლობა გაარკვეს, ახლა აღებულია ყველაფერი, ზომები მიღებულია. Სურსათის ეროვნულმა სააგენტომ მოგმართა რამდენიმე ადამიანის საკვების მიერ ინტოქსიკაციის ფაქტთან დაკავშირებით. როგორც გაირკვა, ყველა მათგანმა საკვებად მიიღო კოტლეტი კიევური. ინფორმაციის მიღებისთანავე ჩვენი მხრიდან მყისიერად მოხდა სააგენტოს ყველა მითითების შესრულება. მათთან აქტიური თანამშრომლობით გამოვავლინეთ სად იყო მიზეზი და მივაკვლიეთ ქათმის ფილეგრაკოს, რომელიც გამოიყენებოდა კოტლეტის წარმოებაში, ხოლო ამ უკანასკნელით გამარაგებდა კომპანია ჯეო დისტრიბუცია. Უნდა ვაცნობეთ აღნიშნულ კომპანიას მომხდარის შესახებ და უმალვე მოხსენით ის კონკრეტული პარტია მოხმარებიდან.
Sursat seronul sa agentul și dautul control seronul centrii nașemă uide șet obine barua, adamian, sintoxicația standard ca și electronul sa dau da sturda salmoneloze. Da, se vei pitule uide da sturde bodarom, am adamian smirebuli condat che uric atleti, Nicora Traidis, or market și ședzenili. Șet obine smirebistana vi sa agentul supleu musulma pire ma sahnic pe controlul ca na horțile, sahnic pe market și da, se vei controlul ca na horțil, da, mzak erdzebi, Nicora Traidis, mzak erdzebi. Წარმოებაში, სადაც სხვა პროცედურებთან ერთად აღებული იქნა სურსათის ნიმუშები და ნიმუშის შედეგად დადასტურდა რომ აღნიშნულ ნედლეულში რომელიც გამოიყენებოდა კიევური კატლეტის წარმოებისთვის დადასტურდა სალმონელა. Წარმოებას შეუჩერდა საწარმოო პროცესი კრიტიკული შეუსაბამობების აღმოფხვრამდე და დაეკისრა საჯარიმო სანქცია. Sursati seronul masagentom, cornis ertert colazem schuil, magazia taxel, zac erzebis, ați armă procesul ca șeucera, camolanili dargo ebis, camu compania sahla jari miscadahtat smouzaus.